დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში შედგა დაჯილდოების ცერემონიალი 2012 წლის უსაფრთხო სისხლის სახელმწიფო პროგრამის უანგარო დონორების მხარდაჭერისა და მოზიდვის კომპანიის ფარგლებში. პროექტის მიზანია საზოგადოებაში სისხლის უანგარო დონორების პოპულარიზაცია და უანგარო დონორების მოზიდვა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი ხელს უწყობს ამ კუთხით სხვადასხვა ღონისძიებების გამართვას, რათა უანგარო დონორების მნიშვნელობა ზუსტად იქნას მიტანილი საზოგადოებამდე. ღონისძიებაზე ასევე დააჯილდოვეს უანგარო დონორების მხარდამჭერ ორგანიზაციები და მედია საშუალებები. Ეს მდგომარეობით, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს ფასიანი დონორების სისტემა და ასევე ნათესავი დონორების სისტემა, მაგრამ როგორც საერთაშორისო მიღებული პრაქტიკა გვიჩვენებს, ყველაზე უფრო უსაფრთხო, თქვათ, უსაფრთხო სისხლი მიიღება ძირითადად უანგარო დონორების შემთხვევაში. რამოდენიმე ორგანიზაციაში ჩატარდა უანგარო დონაციის აქცია. როგორც მოგეხსენებათ, ყველა დონორი გვირია, თითოეული სისხლის გაღებით შესაძლებელია გადაარჩინოს სხვა ადამიანის სისხლი. ეს არის შეუცვლელი თხევადი კომპონენტი, რომელიც ყველა პაციენტს ჭირდება, რომელსაც უკეთდება ან ოპერაცია, ან რაიმე ტრავმული დაზიანება აქვს, ბოლოს და ბოლოს ლეიკემი დაავადებულ ბავშვებს.